მეგობრებო, მოდი ჩემი გრუტი და ნახოთ აბა თუ მოვენატრე. მოდი ჩემ, მოდი. ბიჭო, როგორ ახარ? ბიჭო, როგორ? შემჭამა. აი, ხო, დაჯე. ხო, ჩა. მოდი. სტოპ, დაჯექი. ხოჭა. დაჯექი. ადექი. მოდი ჩემთან, ხოჭა, ბიჭო. იცით როგორ იგრძნობა მეგობრებო, აი ბავშვს რო სკოლაში ატარებ და მე რომ მიხარ, აბა რა ისწავლა ჩემმა შვილმა და მე მასწავლებელი რო გეუბნება, რომ აი რა ისწავლა და ლექსითი. გამარჯობა. მოვიდა დრო ვისაუბროთ გრუტიზე და ასევე ვნახოთ ის თუ რა ისწავლა გრუტმა ამ რამდენიმე თვის განმავლობაში. გრუტი არის ჩვენი ძაღლი, რომელიც უკვე 10 თვის არის, რომელიც არის არგენტინული დოგოს ჯიშის და რომელიც გვაჩუქეს, კირას აჩუქეს და ესე აღმოჩნდა ჩვენს ოჯახში. როდესაც მოკლედ გრუტი მოვიდა ჩვენთან, დავფიქრდი, რომ რაღაცა ძალიან ძლიერი ძაღლი ძალიან მალე შეიძლებოდა შექმნილიყო პრობლემა ოჯახში. თუ არ ექნებოდა სოციალიზაცია გავლილი და არ ეცოდინებოდა სხვადასხვა რაღაცეები, ამიტომ რა თქმა უნდა ჩაუჯექი იმ საკითხების გარკვევას, რასაც ქვია ზოგადად ძაღლის სწორი მოვლა, მისი სოციალიზაცია, დატრენინგება და ასე შემდეგ. როგორც იცით, წინა ვიდეოებში ნანახი გექნებათ, რომ Smart Pet-ი ამარაგებს უკვე მერას პროდუქციით და რეალურად საკვების პრობლემა, ჰიგიენის და ასე შემდეგ მოგვარებული აქვს. რაც შეეხება კონკრეტულად ტრენინგს, ბევრი ვეძებეთ საქართველოში და გავარკვიეთ ესეთი სივრცის შესახებ, რომელშიც ახლა ვიმყოფები და რომელზეც ცოტა ხანში მეც გაიგებთ. ეს არის Dogs University და კონკრეტულად გიორგი ავარჯიშევს გრუტის უკვე რამდენიმე თვეა და მინდა რომ გიორგისთან ერთად ვისაუბროთ ზოგადად ძაღლის სოციალიზაციაზე, ტრენინგზე, პროგრამაზე თუ მინიმუმ მაინც რა უნდა იცოდეს ძაღლმა, როდესაც ხალხში, ადამიანებში და ოჯახშია, განსაკუთრებით როდესაც ბავშვიანი ოჯახია და მოდი დავესაუბროთ გიორგის და გავარკვიოთ დეტალები. მე კი ვნახოთ უკვე რა ისწავლა გრუტმა და პლუს გადმობარების პროცესსაც განახერხებთ, იმიტომ რომ ეხა იმ ეტაპზე ვართ, რომ მე უნდა გადმოვიბარო გიორგისგან მაქსიმალურად გრუტის ბრძანებები, გრუტისთან მუშაობის შესაძლებლობა და უკვე მე უნდა გავაგზავნო შემდეგ. გამარჯობა. მოკლედ გიორგი რამდენიმე თვე არის გრუტისთან აქტიურად გადაბმულად მუშაობს. პირველი 2 თვე დადიოდა ჩვენთან კვირაში 3ჯერ და გაყავდა ხოლმე გრუტი და ცდილობდა რომ რამე შეეგნებინებინა არგენტინულისთვის. შემდეგ კი ბოლო 1 თვე გადავწყვეტეთ რომ აქტიურად გიორგისთან გადმოსულიყო, ანუ ამ სივრცეში, სადაც რაღაცა დამყოლებებიც არის, სავარჯიშო სივრცეა უფრო და მოწყობილია ესე ვთქვათ ინფრასტრუქტურაც ძაღლებისთვის. აქვე ცხოვრობს გრუტი და სხვათა შორის ძალიან ბევრი სხვა ძაღლიც და მოკლედ ძალიან მაგარი ადგილია რა. გიო, აი ძაღლის სოციალიზაციაზე რო გითხრა ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეიძლება აპირებდეს ძაღლის სკოლას, ან ყავდეს და აინტერესებდეს ეს თემა ზოგადად. მე ჩემი აზრი არის ეგეთი და სწორად ეგრე მიმაჩნია, რომ 3 თვის ასაკში როცა მორჩება ძაღლი ამ აცრებს, შემდეგ უნდა პატრონმა უნდა მიაქციოს ყურადღება და თუნდაც ის ეზოში გაყვანა არ უნდა დაიზაროს, სადაც არ უნდა წავიდეს, კარგი იქნება თუ თან წაიყვანს, რა თქმა უნდა. სახშიც უნდა მიაჩვიოს ძაღლს დატოვება 1 საათით, 2 საათით, ნელ-ნელა რა თქმა უნდა, თორე ფსიქიკა ერღვევა მაგაზე. და პლუს გარეთ გასვლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი სხვადასხვა სივრცე ნახოს, რა თქმა უნდა. მე ძალიან მეწოდებოდა ხოლმე, როდესაც გრუტის უშვებდი ხოლმე, აქ უშვებდი თავიდან და გიო მეუბნებოდა, რომ პირიქით, რაც უფრო მეტ სივრცეს გამოიცვლის, მით უფრო შეეჩვევა სიახლეებს და რაღაცა გაჭედილი არ იქნება, რომ მე ვიღაცა არ შეჭამოს. გიო, ანუ სოციალიზაცია მარტო ძაღლებს არ ხდებათ, ხო, არ პოტენციურად იერებს. პატარა ძაღლიდან დაწყებული, ძაღლამდე დამთავრებული ყველაფერი ჭირდება, მაგრამ პატრონზეა დამოკიდებული, უბრალოდ რა უნდა იმ პატარა ძაღლმა მოიცოდეს. პატარა ძაღლს ამ დაპყრობებში ვერაფერში ვერ გამოიყენებ. ხო, ვერ გადაახტება ვერავა და ასე შეიძლება ავიდეს უბრალოდ ცხოვრებაში არ გამოგადგება. მე უფრო სოციალიზაციას გულისხმობ, იმიტომ რომ ანუ ხალხთან ურთიერთობა ყველას აქვს და პატარა ძაღლიც კი ვიცი, რომ რაღაცა პატარა ჩიხოხაც კი შეიძლება ისე აგრესიული იყოს, რომ შეახტეს ვიღაცას და კვენა დაუწყოს და წადოს. კი, ნამდვილად. მაგიტოა საჭირო, რომ აი ძაღლი როცა დაასრულებს იმ აცრებს, რომ გარეთ გავიდეს ძაღლი და მოეფეროს ხალხი, ნახოს რა ხდება გარეთ. რაც შეეხება Dogs University და ზოგადად თქვენ სამსაქმიანობას, ანუ დიდი ხანია ამას აკეთებთ და აი როგორი სიტუაცია აქვს ხალხში. ჩართული ამ სფეროში 35 წელი და მინიმუმ და ვარ დაახლოებით 5 წელი არის. მამაჩემის დედაჩემთან ერთად ასე ვთქვათ ოჯახის საქმე არის ეს. აქ ვიცი რომ ძალიან ბევრი ძაღლები გყავთ რა და ახტება ან ყველა სასტუმროშია თუ თან ატრენინგი. ანუ ორი ვარიანტი არის. თქვენ შეუძლიათ დატოვონ როგორც გასაცნობელ ძაღლი, ასევე შეუძლებელად როგორც სასტუმროს. უმეტეს ადამიანის დასასვენებლად ან უბრალოდ რამე საქმე აქვს, შეუძლიათ დატოვოს როგორც დღიურად, ასევე თვიურად. ხო, აუ ეგ მაგის საჭიროება მე მივხვდი რაღაც კონკრეტულ მომენტში გრუტი რო იყო ძალიან პატარა, მოგვიწია ოჯახს რაღაცა 1 კვირი წახლა რაღაცა და სად წავიყვანოთ ძაღლი. თან მით უმეტეს როდესაც არ არის გაწვრთნილი და ვიღაცა ხა სხვებს ვერ დაუტოვებ რა, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცას რაღაცა დაუზიანოს ან არ იყოს შეწყობილად და ცოტა აგრესიული იყოს და ამიტომ სასტუმროს ამბავი ძალიან მნიშვნელოვანია. და წვრთნებსაც შეეხება, ესე იგი აქ მიდის წვრთნები და ნებისმიერი ჯიშის ძაღლთან მუშაობთ
ცოტა აქტიურად ამზადებთ, ხო? ნებისმიერ ჯიშს წახდა. რაც შეეხება გრუტის, თანამდე მიხვედით, როგორ გაგიჭერდა თუ არა, როგორი ჯიშის ძაღლია კონკრეტულად არგენტინული, იმიტომ რომ ვიცი რომ ცოტა ისეთი მარტივი არ არის. რთული ხასიათის ძაღლი არის, რთული ხასიათის რას გულისხმობ უბრალოდ გარეთ რო გაყავთ ძაღლი, თუ არა სწორად გაწვრთნილი და არა სოციალიზაცია სწორად გაუვლელი, ის არის ფლორგეთია, აგრესიული არის და ვერ დააწყნარა ხას ეთქოთ ხოლმე. ამ შემთხვევაში გამოვიყვან გრუტს და განახებთ რა ისწავლა, როგორ ისწავლა და ოკეი. თან გადაბარების პროცესი გვაქვს, როგორც უკვე ვახსენე, მეგობრებო, მე რამდენჯერმე ვიყავი ამასული, ეს ერთი თვე არ მომიგდია ეხა მარტო და საერთოდ რო არ მომიკითხე ეგრეც არ ყოფილა. ამოვდიოდით მე და თეონა და ესე ვთქვათ, გიორგი გვასწავლიდა თუ როგორ უნდა მიგვეცა სწორი ბრძანებები და გრუტი ცხოთაშორის ძალიან კარგად ასრულებდა დავალებებს. ეხა კი ამოვიყვანოთ გრუტი, ჯერ გიორგი გვანახებს მთელს პროცესს, ანუ მთელს პროგრამას თუ რა იცის გრუტმა და შემდეგ უკვე გიორგის ჩატარების შემდეგ მეც ვცდი რამდენიმე ბრძანებას და ნელ-ნელა მოკლედ მე უკვე წავაბრძანებ ვაჟბატონს თავის დიდ სახლში საგურამოში. მეგობრებო, მოდი ჩემი გრუტი და ნახოთ აბა თუ მოვენატრე. ნახე რა დღესია. მოდი ჩემთან, მოდი. ბიჭო, როგორ ახარ, ბიჭო, როგორ? ჰა? როგორ ახარ, გირო? არა. შემჭამა. იო. კაი, გეყო. კაი. всё. ბიჭები ემზადებიან უკვე დასაწყებად. გიო, ამ კურსზე რო გითხრა 1-2 სიტყვით რა, რა კურსი არის და ეს არის წვრთნის საერთო კურსი, რომელიც შეადგენს 4 თვეს, მაგრამ ამ შემთხვევაში გრუტს დაჭირდა 3 თვე. ყველა ძაღლს ჭირდება აბსოლუტურად ინდივიდუალური მიდგომა. ძაღლთან მივდივარ რომ გამომყავს, არის შემთხვევები რომ პირველივე დღეს უგებთ ერთმანეთს, არის შემთხვევები რომ სიტყვაზე 3 და 4 დღე მჭირდება. გრუტის შემთხვევაში როგორ იყო თუ გახსოვს? გრუტის შემთხვევაში მახსოვს რომ პირველივე დღე ძალიან შემიყვარდა და შეუყვარდი. მე მახსოვს რომ მოდიოდი ოფისში, ეგრევე სხვა ოთახიდან ხვდებოდა რომ შემოხვიდოდი და მორბოდა გიჟივით ხოლმე. დავიწყოთ ახლა პირველი ელემენტარულით, გვერდზე სიარულით და გვერდზე ბრძანებებით. ხოჩ. კარგი ბიჭი. ხოჩ. გრუტ, იდექი. ხოჩ. კარგი ბიჭი. დაჯექი. გრუტ. დარჩა მეგობრებო, ნახეთ რა ჭკვიანად ელოდება და დინჯად. აი ესე რო გააკეთებს ქალაქში, მაშინ ვიტყვით რომ ნამდვილად ძალიან დამჯერია. ეს ელემენტარული რაც არის. შემდეგ უკვე გადავდივართ ამის გარეშე. ოხ! შეგოდი. ვირიშვილო, შენ რატო შემომახდი, ჰა? ხოჩ. კარგი. უკვე საბელის გარეშე, ხო? გვერდზე. ხოჩ. კარგი ბიჭი. მეგობრებო, ასევე უნდა შეგახსენოთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იგივე ბრძანებები და იგივე ვარჯიშები მე გავაგრძელო ხოლმე. ეს გიორგისთან უკვე ვისაუბრო და კვირაში მინიმუმ 3-ჯერ მაინც ეზოში, სახლში უნდა ვავარჯიშო აუცილებლად. რომ ერთი რო არ დაავიწყდეს და მეორე სულ ტონუსში იყოს და სულ ფორმაში იყოს და რაღაცა კონკრეტულად რაღაც კრიტიკული მომენტი რო იქნება, არ გამაზოს, ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი. ეხა ელოდება ბრძანებას. დაწექი. დაწვა ხო არ ხათაო. შორიდან როგორ შეასრულა ბრძანება? ატი კატკა გაჩერდა. ვაა. ხო არ გადაო. შორიდან. არ მინდა გრუტი არა. გაჯექი. არ მინდა. აი მას გია ზარმაცი. ოჩა. ეგ საერთოდ არგენტინული დოგისთვისებებია რა. გაგიფერო, მოიდი, მოგიფერო. ყვარული, ვინ არის? ჩემი დიდი ბიჭი, ვინ არის? იცით როგორი გზნობა მაქვს მეგობრებო, აი ბავშვს რო სკოლაში ატარებ და მე რომ მიხვალ, აბა რა ისწავლა ჩემმა შვილმა და მე მასწავლებელი რო გეუბნება, რომ აი რა ისწავლა და ლექსი თქვი და რომ ამბოს რაღაც ეგეთია. იჯექი? კარგი ბიჭი ხარ. იჯექი. გიო წავიდა, ეს ელოდება. კვიანი ბიჭი. ადექი. What? მარტო სიტყვით აძლევ ბრძანებებს, ხა ხელი არ აგიწევია? ვაა! არ მინდა, გრუტ. ჩემზე განახე? ნახე? ჩემკენ წამოვიდა. მამიკო აქ არისო და არაფერს არ მეტყვიანო და ნახე როგორ შემომეტენა ეს ოქერი. ეს არის არგენტინული დოგის ხასიათი რა. ერთხელ განახებს რას აკეთებს და რა იცის და მე უკვე გეუბნება რომ ვიციო და რაღა გინდაო ჩემგან.
მიდი გაისერნე და გავაგრძელოთ. მოკლედ ეხა გრუტი მიმართავს თავის ცნობილ ჩვევას, როგორც ყველა ძაღლი დაივლის აქაურობას, მონიშნავს ყველა წერტილს, ყველა კუთხე-კუნჭულს, დაიწყო თან საათ. გიო, აი თავიდან რო ვთქვა, სულ თავიდან, ესე ვთქვა, რო დაიწყე ჩვენთან სიარული და იყო 4 თვის თუ არ ვსწრები თუ 5 თვის, მაგრამ მე რაღაცა ხო 5 თვის იყო, მაგრამ ჩავარდნები ქონდა თუ არ ვსწრები. აი რას გაიხსენებდი ხა კონკრეტულად გრუტიზე და პლუს არგენტინულ დოგოზე, როგორც ესე ვთქვა, ჯიშზე რო ვთქვა ერთ-ერთი. გავიგე რომ ძალიან რთული ჯიშის ძაღლია. რთული ჯიშის ხასიათი სხვა მხრივ აქვს რა, მარტო ოჯახს იღებს ახლოს რა. დანარჩენი რა მე მიყვარს ძალიან არგენტინული დოგი საქართველოში. ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც ჩამოიყვანა დაახლოებით 21 წლის წინ. ოჰო. და იმის მერე რა ძალიან დიდი სიყვარული მაქვს როგორც არგენტინული დოგების მიმართ, ასევე ყველა ძაღლეს მიმართ, იმიტომ რავი ბავშვობიდან ძაღლებს ასწავლის მამაჩემი და ხო, ამ სკოლაში გაიზარდა ერთობა და სულ სახში მყავდა რავი 2 და 3 და 4 და 5 ძაღლიც კი. და ამასთან კონკრეტულად იყო შემთხვევები, რომ მაგალითად გამოგიყვანია აქ სატრენინგოდ და არ ვიცი, ან ხასიათზე არ ყოფილა, ან რაღაცეები ჩაუგდია, ან უმაიმუნია. კი, არა, რა თქმა უნდა, ყველა ძაღლი როგორც მანამდე ვთქვი, რომ ინდივიდუალურია, ასევე გაწმის პროცესიც ინდივიდუალურია. მე პირადად რომ ძაღლი გამომყავს და ხედავ რომ სიტყვაზე ძაღლი არა ხასიათზე, არა აქვს სურვილი ბრძანებების შესრულების, ვანებებ თავს, პირიქით ვეთამაშები, ვაძლევ უფლებას რომ გაისეირნოს, ცოტა საჭმელს ვაჭმო და შემდეგ უკვე შევიყვან. და რაც შეეხება ესე ვთქვათ, წვრთნის დაწყებას, გიო, ანუ რა ასაკიდან უნდა დაიწყო მინიმუმ ან მაქსიმუმ ძაღლის გაწვრთნა, თუ არის ეგეთი რაღაცა? იდეაში ყველაზე კარგი ასაკი არის ძაღლის გასაწვრთნელად 5 თვის ასაკიდან. ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებო, რომ თუ ძაღლი გყავთ ან აპირებთ ყოლას, ჯერ გაიაზროთ მთელი ეს პასუხისგებლობა და შემდეგ თქვენც რაღაცეები დაარესერჩოთ, წაიკითხოთ, YouTube-ზე ვიდეოს უყუროთ და მინიმუმ იქამდე სანამ წვრთნელთან უკვე რაღაცა გასაწვრთნელად მიიყვანთ, თქვენ ასწავლოთ, საფუძველი ჩაყაროთ, სოციალიზაციაში დაეხმაროთ და ასე შემდეგ. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. მარტო ის არ არის, რომ ძაღლი იყიდო და მე პროსტა აჭამო რა. ანუ ეგ ნამდვილად არ არის, მაგაში დავწმუნდი უკვე რამდენიმე თვეა. მეც ვცდი ასევე რაღაცა კონკრეტული ბრძანებების მიცემას და ვნახოთ როგორ შეასრულოს გრუტი ჩემთან. მოდი აბა ჩემთან, მოდი. ყოჩა. გვერდით. მოდი. ყოჩა. დაჯექი. დაჯე. ყოჩა. აი შენ. ცოტა მომივიდა ამაგად. დაჯექი. ყოჩა. ადექი. ყოჩა. დადი, ეგა. მოდი. სტოპ. დაჯექი. ყოჩა. წავიდა. მოდია. მოდი ჩემთან. მოდი. ყოჩა. დაჯექი. დაწექი. ყოჩა. ვინ არის მაიმუნი? ვინ? მოდი. სტოპ. დაჯექი. ყოჩა. დარჩი. ფუ. დაჯექი. ყოჩა. დაწექი. ძირს. ყოჩა. დარჩი. ყოჩა, ჭკვიანი ბიჭი, ვინ არის? ნახეთ რომ შორიდან ბრძანებები ხელებით და ხმოვანით მივეცით, ეხლა ვეცდები რომ ხელების გარეშე მივცე ბრძანებები შორიდან და ეს ჩემი აზრით ძალიან რთულია. ძაღლისთვის კი არა, ადამიანისთვისაც. დადექი, დარჩი. გრუდ, დაჯექი. ყოჩა, დაწექი. ადექი. მოდი ჩემთან, ყოჩა, ბიჭო. ესე მგონია რომ ადექი ყველაზე რთული ბრძანება უნდა იყოს ძაღლისთვის, იმიტომ რომ რაღაცა ისია, მაგრამ რავი, დაგაკითხე. ეხლა რაც შეეხება ბარიერებს, რომელიც უკვე დაგკვირდით, შეგვიძლია წავიდეთ, ხო? ბარიერებზე კი ნავარდიშები არის, შეგიძლია გაიყვანო. ცადოთ, აბა. გრუდ, მოდი, გვერდი. ყოჩა, ბარიერი. მოდი, რაზგონი გინდა და? მოდი. ყოჩა. ბარიერი. დაჯექი. ყოჩა. წამო. მოდი. ბარიერი. ელა. მოდი. ბარიერი. ყოჩა. ადი. 1 week later. მეგობრებო, ეს მეორე დღე, პირველ დღეს გრუტი დაიღალა დიდი ხანება ვარჯიშა და გადავწყვიტეთ რომ შემდეგში გავეგრძელებინა. ეხლა ამოვედით, ცოტას კიდე ვივარჯიშებთ, ნახეთ როგორ მოდის, ცოტას კიდე ვივარჯიშებთ, გიო წავესაუბრებით და შემდეგ უკვე წავალთ ხაგროვში. მოდი ცირთა, ბიჭო. რა ხილა ხარ, ბიჭო, ახშენი. აი, გეყოფა ეხლა, აი, რა ტრიკი პარო. აი, მოდი აქ, всё. ხო. ეი, მოდი აქ. დაჯექი. ყოჩა,
ძალიან დიდია ხალხო ამხელა რა ვიცი ანუ თვენახევრის წინ თუ 2 თვის წინ აქ რომ მოვიყვანეთ რა ვიცი ამის ნახევარი იყო ლამის და ცხოველია უკვე ამის სახში რა უყო ამას დღეს კიდე ცოტა ხანი ვივარჯიშებთ გიოთ დაემშვიდობება დროებით და პლუს ცოტას ვისაუბრებთ და შემდეგ უკვე გადავალთ საგურამოში სადაც გრუც თავის დიდ სახლში დავაბინავებთ და მე გავაგრძელებ გიორგის გამოცდილებას და გიორგის ნასწავლ გაკვეთილებს გრუტისთან. გამიკითხების გექნება, არასდროს არ მოგერდეს, როცა გესიამოვნება დამირეკე. კი, აუცილებლად შემოგეხმიანები ხოლმე, იმიტომ რომ ეს იმხელაშვილი მივყავს შენგან რო რა ვიცი. მოდი. დაწექი. მოდი ცენტრ ჩემი ცხოველი ვინ არის ჩემი რაკი ენერგიაზეა მოდი ერთი წრეც გავაკეთოთ ბარიერებზე კარგი წავით მოდი ჩემი ხოჭ ბარიერი მოდი ჩემი ბარიერი დაწექი ხოჭ წავით მოდი ბარიერი ხოჭ ნუ გადმო მოდი ბარიერი ესეც ასე, აფიანი დასრული ხელებით გრუტის წასვლის დრო მოვიდა აქიდან, სადაც უკვე 2 თვე გაატარა, ლამის მეტი თუ არა და სადაც გიორგის რეპეტიციების ქვეშ მოკლედ ძალიან დაიხვეწა, გაიზარდა, ну დაჭკვიანდა რაც ყველაზე მთავარია და ასე შემდეგ. გიო, სასტუმროს ამბავში მინდა კითხო რომ რამე იყოს და ჩვენ კიდე მოგვიწიოს სადმე წასვლა, ხო შეგვიძლია ჩაოლობრივ მოვიდეთ ხოლმე. სასტუმროს ამბავში შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ და დაგვიტოვოთ და რამე კითხვები რაც არ უნდა გქონდეს, რომელიც საათს არ უნდა იყოს, შეგიძლიათ ამირეკო დაგეხმარები, პირიქით გამიხარდება თუ დაგეხმარება. ძალიან დიდი მადლობა. შენც ასევე შეგიძლია ნებისმიერ დროს მოხვიდე საგურამოში. კი ბატონო, აუცილებლად შენი შვილობილი მოინახულო ხოლმე. ჩემს სამთულია ხა რო გატანა. როცა ვიწყებ მუშაობას, რავი, ძალიან ვეჩვევი. დაემშვიდობება მასწავლებელს. მოდი ჩამოხვიდე. რა ემოციურია ეს ოხერი ესა და მეორეც. ეხა დროა გრუტმა თავისი მონატრებული დიდი სახლი შენ გააქვს ნანახი, სახლი მოინახულოს, იქაც მოუწყოთ ყველაფერი და ისევ დავაბინაოთ საგურამოში და ქალაქში ხანდახან გავასეირნოთ ხოლმე. რა თქმა უნდა ალიკაპით. მოდი ეხა გრუტს ჩავაბათ თავისი საყელური, რომელიც кайხანია აკეთებია. პატარა რა თქმა უნდა დასვლის დრო მოვიდა და გრუტი უნდა აუშვათ საბარგულში სადაც დიდი ხანია არ ყოფილა ვაიმე მოდი დაშორი საბარგულში გვაქვს მერას პროდუქცია რომელსაც მიირთმევს დღეს ავიღეთ ახალი შეფუთვა რომელსაც წინ გადავდებ იმიტომ რომ გზაში არ შემოეჭამოს მოდი ყოჩა დარჩი აბა დროებით გიო ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის და ძალიან ხშირად შემოგივლოთ ხოლმე მე ეჭვმა. იმედია ეს ახლა საგურამომდე მანქანაში ჭკვიანად იჯდება რა. თქმა უნდა დაგირეკავ და გალაპარაკე. იმედია დამალაპარაკე რა. აბა როგორ ახარ აბა? იაში ზოხერი. იცის რა ჩაკეტავენ მან მე უცებ. წყალი და აჰა. ვარჯიშის მერე წყალი არ დაულებია და ესეც თქულებაა. ჭამე. ესეც ასე მეგობრებო, გავედით ბოლოში. ეს იყო თითქმის ყველაფერი ისე თქმაც ვიდეოში მინდოდა. შემდეგში აუცილებლად გადავიღებთ ისევ გრუტის ვიდეოს, უკვე სხვა რაღაცეებს განახებთ, გავივლით მაღაზიაში, ვიყიდით ალიკაპს. კიდე რაღაცეებს დავააპდეითებთ, პლუს განახებთ პროგრესზე, თუ როგორ ისწავლის და როგორ შეასრულებს ხოლმე ჩემთან ერთად ბრძანებებს და ასევე ქალაქში მაინტერესებს როგორ მოიქცევა, იმიტომ რომ დიდი ხანია ქალაქში არ ყოფილა და ბევრ ხალხში როგორ მოიქცევა საინტერესოა. ფაქტი ის არის, რომ გრუტი გაიზარდა, უკვე ძალიან დიდია და ოჯახის სრულუფლებიანი, სრულფასოვანი წევრია, შეიძლება ესე ითქვას. კირასთანაც ძალიან მნიშვნელოვანია როგორ მოიქცევა, როდესაც შეხვდება და როდესაც ჩამოიყვან, აუცილებლად შევახედრებ და აუცილებლად გადავიღებ და გაგიზიარებ. უღრმესი მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს. ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის Smart Pets და Dogs Universe და გიორგის, რომელმაც ესე გადაამზადა გრუტი და უკვე დაგვაბრუნა სახლში ძალიან მშვიდად, წყნარად და გაწონასწორებულად. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისხილაკი და დაელოდეთ შემდეგ გრუტის ვიდეოს. დროებით.